გამარჯობა მეგობრებო და დღეს ჩვენ ვაგრძელებთ GTA San Andreas. როგორც თქვენ იცით, პირველ სერიაში ჩვენ გავიარეთ პირველი ორი მისია. ეხლა კი ვაგრძელებთ. დავიწყოთ. და მეგობრებო, ძალიან მინდა გთხოვოთ, რომ ჩემ კანალს ხელი მოაწეროთ, რომ უფრო მეტი ვიდეოები გამოუშვა. და ასე შემდეგ. მოდით ხმას, აი ესე დავაყენებ. მოდით დავიწყოთ. პირველი მისია, მეგობრებო, პირველი მისია. წავედით. მოდით ხმას გამოვთავ, ასე ჯობია, იმიტომ რომ გადაღებაში ხელს მიშლის ხმა, რა თქმა უნდა. წინა ვიდეოს როცა დავაკვირდი, გავიგე რომ ეს თამაშის ხმა ჩემს ლაპარაკს ფარავდა, ამიტომაც გადაწყვიტე ხმა გამოვთო. ოპა, პოლიცია, გავიქცე. აი ასე. შევღებოთ. მეგობრებო, ძალიან გთხოვთ დაალაიქეთ და ჩემ კანალზე ხელი მოაწერეთ. რაც უფრო მეტი ლაიქია, მით უფრო მეტი ვიდეოა ჩემი დევიზი. რაც უფრო მეტი ლაიქია, მით უფრო მეტი ვიდეოა. ესაა ჩემი ახალი დევიზი. აუ. წავიდა. დავაი, ბიო, დავაი. და ძალიან გთხოვთ. აი, თქვენ იცით ახლა მე ძალიან რთული პერიოდი მაქვს, ძალიან ცოტა ვიდეო მაქვს. თან გაცებულიც ვარ და იმდენსაც ვერ ვასწრებ იმდენის გადაღებასაც. ანუ მე გაცებული ვარ ახლა ამჯერად და გთხოვთ დაალაიქეთ. ეხლა ვიცი პატარა ცოტა ვიდეო მაქვს, თქვენ ახლა იფიქრებთ ცოტა ვიდეო აქვს, ანუ არ იღებს და რაღაცები, მაგრამ ეს ასე არ არის. მე ახალი შექმნილი მაქვს კანალი და გადავიღებ თქვენთან ერთად ჩავხურავ ამ სან ანდრეასაც და ვაფშე ყველა თამაშსაც. მარტო თქვენთან ერთად. სხვასთან აბა ვისთან ჩავხურავ. და მეგობრებო, კიდე მაქვს თქვენთვის ერთი დიდი საჩუქარი. ვინც უყურებს ჩემ ვიდეოს და ვინც პირველი იქნება, პირველი ადამიანი, რომელიც ამ ვიდეოს დაალაიქებს, უბრალოდ კი არ დაალაიქებს, პირველი ადამიანი, რომელიც კანალზე ხელს მომიწერს, ანუ კანალს გამოიწერს, ხელს მოაწერს, მაგასთან ერთად ვითამაშებ Minecraft-ს და მაგასთან ერთად შევატარებ გადაღებებს, გაიგეთ? ამიტომაც დაასწარით ერთმანეთს და მოაწერეთ ხელი ჩემ კანალზე. ვინც დაასწრებს ხელის მომწერას და ვინც პირველი ხელის მომწერი იქნება, მაგასთან ერთად Minecraft-ს გადავიღებ. საწოლების ბრძოლა, Skywars-ი და ასე შემდეგ. პირველ ხუთეულთან არა, მარი. ჩემი და ამბობს, რომ პირველ ხუთეულთანო, მაგრამ პირველი ლაიქი, პირველი ხელმომწერი, მაინც პირველი ხელმომწერია. ამ აქციას მე ძირითადად ახლა ხო ვატარებ, ეხლა ეს არის ჩემი შექმნილი, ანუ ახალი კანალია და ჩემ დაბადების დღეზეც ვეცდები, რომ ჩემ დაბადების დღეების დროს ვეცდები ყველაზე მეტად რომ ჩავატარო ეს აქცია. ანუ ვინც პირველი მოაწერს ხელს, მაგისი ვიქნები მე. ხო, ვინც პირველი მოაწერს ხელს, მაგასთან ერთად ვითამაშებ მე. ამიტომ დაასწარით ერთმანეთს და ითამაშეთ ჩემთან ერთად. არა, ეს ჯერჯერობით ახალი შექმნილი მაქვს კანალი და ამიტომაც პირველ ადამიანთან ვითამაშებ აუცილებლად, ხოლო ჩემ დაბადების დღეების დროს კი პირველ ხუთეულთან აუცილებლად. ეს უბრალოდ ახალი შექმნილია კანალი თორე. კარგი, აბა გავაგრძელოთ. ცოტაც დარჩა, აქა პოლიცია, კიდევ კარგი რომ არ ნახა რომ ეჩხუბებოდი ბალასებს, თორე დამიჯერდა. ჩკარა, ოი, ერთუც. მეგობრებო, გთხოვთ დავამატეთ Skype-ში. ჩემს Skype-ს ამ ვიდეოს ქვევით მივანიშნებ, ამ ვიდეოს კომენტარებში დავწერ. ნუ კომენტარებშიც არა მთლა, მაგრამ აღწერაში დავწერ. ამ ვიდეოს აღწერაში, ნუ დავწერ, აუცილებლად დავწერ. აუცილებლად დავწერ ჩემს Skype-ს და გთხოვთ გამომიგზავნეთ მეგობრობა და ვითამაშოთ ერთად. ოღონდ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ხელი გექნებათ მოწერილი ჩემ კანალზე, მე სხვა შემთხვევაში ვერ. სხვა შემთხვევაში ვერც მეგობრობას მივიღებ, ამიტომაც იჩქარეთ და დამიმატეთ. კარგით, გავაგზავნოთ ახლა თამაში. ობა! ზუსტად მანქანაზე დავარდი. აჰა. აბა გავაგზავნოთ. წავედით. აუ, დავეტაკე. კიდევ კარგი გადავრჩი, პოლიციას არ დავტაკებულ ვარ. გადავრჩი. მანქანა დავამტვრიე. ბოდიში მანქანა დავამტვრიე. უშენი, ნელა იარე შეყავის ფერ მანქანიანო შე. ნელა იარე ვერ ხედავ მოვქრივარ გიჟივით. არ დავამტვრიოთ ნელა, არ დავამტვრიოთ ეს ისედაც დამტვრეული მანქანა ნელა. აბუ თვითონ დატორმიზა. მადლობა ძმაო რომ მომიტანე და რომ გააფერადე. მადლობა რომ დაწერე. მადლობა არაფრის კაცო შენი დედაც ვატილე. ლატო მიხდი მადლობას რა. მადლობა მაინც ლავიც. ნახვამდის აბა შევხვდებით. ნახვამდის სიყლეო. უნდა დავაპაუზო და 5 წუთში დავბრუნდები. და აი მეგობრებო, მე დავბრუნდი, გავაგრძელოთ ვიხაც მირეკავს. ალო, ბიჭო, ვინ ხარ? ვინ ვარ და ვიღაცა ვარ შენი დედაც. ვინ ხარ შენი დედაც ვატი? მე შენ გვერდ სახლთან გდივარ. შენი დედაც ვატი. სად წაეთრია ამდენი ხანი გელოდები? შენ სახლთან გავარ შენი სად ხარ ამდენი ხანი? სად ვარ დამწყნადი აქა ვარ უკვე. კაი ბიჭო შენი დედაც. აუ ეს მაგარი იყო. კარგი აბა დავიწყოთ. და მეგობრებო, მგონი მე თქვენ გითხარით რომ ნუ რამდენი ხანიც გაგრძელდება ვიდეო, მაგდენ მისიას გავაკეთებ. მაგრამ ჩემი სიტყვები უკან მე მაქვს, იმიტომ რომ სან ანდრეასში არის სულ რაღაც 100 მისია და ამ 100 მისიას 100 საათი დაოთ გაკეთებაში ვერ მოვასწრებ ამ ყველაფერს. ამიტომაც შეიძლება ერთ სერიაში გადავიღო 2 მისია ან 3 მისია, ასე უფრო უცბად იქნება და არა ერთი მისია და 2 მისია. და ვიღაც ძუძუებიანი ქალი გავიტანე. სასაცილო იყო, სასაცილო. ამე სექსიე ნანავი. მე ვიცი რა ვქნა. გაიცეთ, გაიცეთ შენი. აი, ნახეთ ახლა. ამე სექსიე ნანავი. ამე სექსიე ნანავი. ამე სექსი. I'm a sexy and I know it. მაიცადე აქეთ გავწევ და ისე ვიზამთორე ჰა. გაიცეს შენი დედა. I'm a რატო გაქრა მაგასთან მინდა სექსი მინდა და მაგას გივარ მე. ჩავჯექით, ჩაეგრე შენი დედაც ვატი. აბა რა უნდა გავაკეთოთ შენი დედაც ვატირე. წავედით. აი, პოლიცია. I'm sexy and I know it. წავედით, გაჭუნია, პრაჭუნია. მამა რო უყურებს რას ეტყვის? აბა წავედით. მაგთე შენი. ბებია ვარ მე, ბებია ვარ მე. მაგთე შენი. მაგალი, მაგარია. წავედით. მომეცის მანქანა შენი დედაც ვატირე გამოეგდე მაქედან ჩაჯექი შენი. გადი, ჩაეგდე შენი. აი შენი ბიჭო. აბა ამაში. ჩავჯექით. ჩემი მეგობარი ჩაჯდა და წავედით. ო, გავიჭედე. ბოდიში მანქანის დამტვრევისთვის დაგიბრუნებ მერე აუცილებლად, ქალბატონო. მოვედით. აუ ბიჭო რა ლასტოჩკა მანქანა ავიო, გაწკარიალებული. ეწუს, ახეთ. აუ რა ლასტოჩკა მანქანა გაწკარიალებული, გატრიალებული, მოკლედ რა, ეს ხო ვაფშე ფერარიზე მაგარია, მილიონად უნდა გაიყიდეს ბაზარზე გაიგე. ტელეფონი კი არ დაიმითე. ვაიმე, დაეცემი რა მინები ვაფშე ცარიელი, ვაფშე ორივე ფანარი ანათებს, ორივე ანათებს. აიცადე? ვაი ბოდიში, ბოდიში, არ მინდოდა გავიქეცი, არ მინდოდა შენი. მინდოდა შენი არ. მარი. კაი. ეხლა ორივე ანათებს. შევაკეთე ორივე ანათებს. შევაკეთე. ეხლა რაღაც ეს გავასწოროთ ცოტა. ვაი ბოდიში. კარები გავასწოროთ ცოტა. კარები გავასწოროთ. უფ რა ლამაზია ბიჭო. უფ. კაი წავედის. მოკლედ ეს მანქანა ხო ფერარიზე. ეი ბიჭებო, შენ თქვენ ვინ მოკალეთ აქანა? აი შენ გნეროთ. ეი შენ მიოგა ჩერი იქიდან. ეგ გინდა მიო ჩვენ სახლში მოეთრიარ. შენ რა ბიჭო? რა ბიჭო შენ მე მაგას როგორ მეუბნები? შენი დედაცვალი. ვაი ვაი. აი შენ, აი შენ. აი შენ. შენ რას მიტყამი? აი აი. ვიო ქაშრო უტყე, აი მაგარი ხარ აქანა? აქანა იქანა აქანა იქანა. სად არიან ესენი? ვიო მომიცმინე აქანა აი შენ. ჩემ მეგობარს ხელი ვიო შენ, აი შენ. ჩემ მეგობარს ხელი შენი დედაცვალი. წავიდეთ აბა. წავადით! წავადით! ჩავჯექით ჩემ პატარა ფერარიში და დავახვიეთ აქედან. დავახვიეთ აქედან შორს. უიო მართლა რა მაგარი მანქანა შეკეთდა კი არა ვაფშე გაუნჯობესდა ეს საცოდავი ეს. ჩემი პატარა ფერარი. აი სადაც უკანა ნაწილი უნდა შევუკეთო ცოტა. უიო რა ფერარია ვიო. ო ეს გარაჟში უნდა შევინახო. უიო უֆ. აუ კაპოტიანია? კაპოტი. აუიო რა ბრუნძი მატორია ვიო ამის დედაცვატი. გადის აქედან. ორიანი გავიტანე. ტარბუზი. დათა. მადლობა გიგინერეთ. გინდა მადლობა რომ მომიყვანი გიგისენ. ხო გიგე მადლობა რომ მომიყვანი. ალეფრის ბრატ. ნახავ მაგარი იყო. კარგით მეგობრებო, ნუ დღეისთვის მგონი საკმარისია თუ კიდე ერთი გადავიღო თუ რა ვქნა არ ვიცი. მეგობრებო, შეიძლება ვიდეო გაითიშოს, თუ არ გაითიშება, ზუსტად არ ვიცი მეგობრებო მოკლედ. და მოდით იცი რა ვქნათ, მაშინ კიდე ერთი ვიდეო გადავიღოთ. და მერე ამის მერე გპირდებით ამას როგორც კი დავამთავრებ ამ ვიდეოს გადაღებას, ჩემ დასთან ერთად გავაგრძელებთ Minecraft Survivals. წავედით. არა დავახვიეთ აქედან ცოტა შორს. ცოტა შორს შენი. აუ ბიჭოს ეს მანქანა მოკლედ ჟიგულის ჯობია. თუმცა რა დებილობას ვამბობ, ეს მანქანა თვითონ ჟიგულია. აუ წავედით. წავედით. პიპ პიპ პიპ. წავედით. პაუზა. პაუზა. ობა გაჭედა პატარაზე არა უშავს. აუ ვიო რა მაგარია ვიო ა? აუ ეს რა მაგარი კაცია. შეხედეთ ეგერ მენიუს. პირველი ყველიანი ჩიზბურგერი, მეორე პიცა, მესამე პივა, მეოთხე კოკა-კოლა და მეხუთე ჩემი კუჭის გასკდომა. ხუთეც ჩემი კუჭის გასკდომა. აი და მართლა გასკდომა შენი კუჭის რა მსისქო ხარ შეხედე შენ თავს კარებში ვერ ეტევი ამ ხილაკაც. ვასაჭმელი შემოიტანა ამ შემელი ძაღლმა. აი თვითონ დაფურთავს ეხლა ყველაფერს. თვითონ. სხვას არ გაუყოფ საერთოდ. ესეთი ღორია ეს. აი ბიო რა სუნია ეს ჩემი სიგარეტის სუნია. მინდა მივატოვო მოწევა, მაგრამ არ შემიძლია. შემიძლია. მომეცი აქ შენი საჭმელი. ოლა, ეს ბალაშებია, გაიყიდეთ თქვენი დედა წვეტილი. გაიყიდეთ ბიჭო, გაიყიდეთ, დაიხარე, დადით. წავედით. მოკალი. კი, როგორ არა. მოკლედ ამას დიდი ხანი უნდა დააპაუზებ და მოვალ. ამ დეგენერატებს მანქანა აუფეთქე, ეხლა ესენი უნდა ჩავხოცო აქანა. მოვდით თქვენი. მოვკალი ბიჭოს, მოვიგეთ. აი ეხლა წავედით სახლში და ამით ეს ვიდეო დამთავრდება. დიდი ბოდიშით პაუზების გამო დიდი ბოდიში. მოდით ეხლა ეს მანქანა შევაყენოთ და მგონი ამით დავამთავრებთ. ამის მერე კი მე და ჩემი და გადავიღებთ Minecraft-ის Survival-ს. მადლობა ძმებო, ლაო ბიჭო, მადლობა თქო ძმებო, არ გესმის ყრუ. მადლობა საჭმელისთვის გავიხეთქე მოკლედ მართლა შუაზე. შან ჩამოიგდეთ მანქანიდან. ძმაო, მიმიყვან სახლში. კი, მიგიყვან. ეხლა ეს სუქანა უნდა წავიყვანოთ სახლში, მინა ეს გაბერილი ეს გაბერილი კალათბურთის ბურთი. ამის მუცლით ადამიანი კალათბურთს თამაშობს ზედაზგების. დაიგო დედასა. არა ჯერ. ის ბიჭოს რა ახლოს აქვს სახლი? უფ, ბარემ ნაბადაში ეცხოვრა რა უნდა აქ? ნაბადაში წავიდეს რა უნდა? კარგი. და ნაბადაში წავედით, ნაბადაში წავედით. ნაბადაში. ნაბადელებს ეწინებათ და არ დაგილაიქებენ და გითხარი. აბა, თუგვი, და წარეა. კაი, მოკლედ ვიღაცა მირიგავს. ალო ბიჭო. ეი სიჯეი, მე ვარ კარლი. ბიჭო, გინდა რას მირეკავ ისე შენი დედა ცვატი. რას და შენთან საქმე მაქვს შესაჩერდაო შე დღეს კიდე უნდა მოხვიდი გაიგე და მადლობა უნდა გადამიხადო ყველაფრისთვის რაც მიყიდე გაიგე შენი დედა ცვატი. კაი ბიჭო, არ მეჩხუბო რა გინდა ჩემთან ბოლოს და ბოლოს ა? ბიჭო, მისმინე მე შევიკვეთე საჭმელი გაიგე და შენ ფული უნდა გადაგიხადო საწოდაო შე. მოკლედ ლოგოლმე უნდა გამოვიმუშაო ფული. მოკლედ მეგობრებო, შევინახოთ ეს თამაში და გავაგრძელოთ, რა თქმა უნდა, შემდეგ სერიაში. და სან ანდრეასი ნომერი მეორე. იუჰუ. ოჰო, იეს, წავედით. მოკლედ მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა რომ უყურეთ ჩემს ვიდეოს. თხოვთ და ლაიქეთ და ხელი მოაწერეთ ჩემ კანალზე. თქვენთან იყო მისტერ კრაფტერი და ყველას მშვიდობებით და ნახვამდის.